ლოკულკინე ვით ექსპერიმენტი 2008-ში დაიწყე ჯერ. მაშინ უბრალოდ ვეღარ მოიცალე, რაღაც რაღაცებიც ვერ ვიშოვე, ასე ვთქვათ და შევეშვინა. მე ნუ შარშან გავაკეთე, პირველი ნაბიჯი გადავდგე, ასე ვთქვათ. ვიშოვე ადამიანები, ვისაც ჰქონდა ეს ლოკულკინის ჯუბროებთან ხელწუდომა და მისგან შევიძინე შარშან, ჰქონდა სულ გაშვებული 100 კვადრატზე დაახლოებით, 25, ხო? 100 კვადრატზე საიდანაც ნუ დაახლოებით ესე 100 კილომდე, ასე ვთქვათ, სასურსათე ლოკულკინა მივიღე რა. ну წეს გავაფართოვე და ნუ გავედით ესე 2000 კვადრატია ეხლა აქ წესით სადღაც 2 ტონამდე უნდა ავიღოთ მოსავალი სექტემბრისთვის. ლოგინა ვერიტას მზეს ამიტომ აუცილებლად ჭირდება ჭრილი დიდი massa მწვანე საღამოობით მზე რო გადავა ვწყავთ კარგად ინტენსიურად ვწყავთ და ყოველ დღე მოწყვა უნდა რო ანუ გადაადგილების პრობლემა არ გქონდეს რა ლორწოს რო გამოყოფს შალმი ზედაპირზე უჭის გადაადგილება და როდესაც ყველაფერი დასველებულია და ასე ვთქვათ ხახულის პრობლემა არ აქვს გადაადგილდება და აგებოთ დააკვირდეთ სცენარებსაც სერიოზულად ნაჭამია ესენი არიან გაშვებული დაახლოებით 14-15 ივნის ორი კვირისები არიან რა ანუ ქინძის თავის ზომისა იყვნენ და ხა უკვე საკმაოდ ისეთი დაზრდილები არიან მადა კარგი აქვს და იზრდებიან ინტენსიურად ტექნოლოგიათაც ესე აკრიფავ გარეცხავ კარგად იმიტომ მიწა რაღაც მოაცილებ სპეციალურ ბადიან ყუთში ჩაყრი და დილა საღამოს წყლით ვეცხავ. ერთი კვირის განმავლობაში წყლის ანუ იცლება კუჭი, თლიანად სუფთავდება და შემდეგ ვენტილატორის ან ტომრების ჩაყრის ბადეებში და ვენტილატორს ჩაურთავ და იმალებიან და აფსაკრავენ ანუ ძილის მდგომარეობაში გადადიან. შეინახა 5 გრადუს ტემპერატურაზე მაცივარში და ინახება მთელი ზამთარი, მთელი 6-7 თვე უპრობლემოდ რა. წესით თუ სარწყავ სისტემები და ანუ მოგვარდა და თქვათ საჭირო დროს საჭირო რაოდენობის წყალი ქონდათ ფერმერებს, რავი და კიდე ეს უცხოეთში გატარების პრობლემაც მოიხსნა. მომგებიან თემა. წელს მაგალითად აგვეგმავს საზოგადოებრივ გატანას, იმიტომ რომ ელემენტარულად სადღაც 15-20 ტონა უნდა კონდეს რო რაღაც ერთი ასე ვთქვათ მაცივარი გაავსო და წაიღო. თან იქ უბრალოდ სანახავია ბაზარიც. ხა ჩემთვის თქვი რომ ახალციხეში არ იქნება ამის გასაღების პრობლემა. თუ მეტნაკლებად ახალციხეში ახალციხის კულტურის ნაწილია ლოკოკინის მოხმარება. თან შერჩეული მყავს ისეთი სახეობა ჰელიქს ასპერსა მიულერი, რომელიც ადგილობრივი ლოკოკინის ზომისა ვიზუალში გავს და ნუ გემოს თვალსაზრისითაც საკმაოდ კარგია.